სულიერი ზრდა. ო, უზენაესო, მოთმინებით და მორჩილებით ველოდები, როდის იმოქმედებ შენი განწესებისამებრ. სურვილი ჩემი შენს სახელს ელტვის, ხოლო გონებას ჩემსა არ სურს შენი დავიწყება. ცოდვილი ვარ და ვაცნობიერებ ჩემს მდგომარეობას. დიდია და ურიცხვი ჩემი ურჯულოებანი. მაგრამ შენ ძალგიც ჩემთვის სიმშვიდის მონიჭება. რამე თუ წყალობით მდიდარი ღმერთი ხარ. შენი ძის სისხლს ძალულს განწმენდა ჩემი ყოველგვარი ცოდვისგან. შენი სულის მოქმედებას შეუძლია დაიმორჩილოს ჩემი ყველაზე ძლიერი გულისთქმანიც კი. მომეცი მგრძნობიარე, ფხიზელი სინდისი, რომელიც დამქენჯნის და დამტანჯავს, როცა შევცოდავ. და ეგ ჩემი სიტყვანი და საქმენი შესაბამისი იყოს ყოველთვის. მარტო თუ ადამიანთა შორის ყოფნისას, ჭირისას თუ ლხინისას. და ეგ ვაღიარებდე, რომ სწორია შენი მცნებანი და მძულდეს ყოველი მცდარი გზა. და არასოდეს ვკმაყოფილდებოდე ჩემი ახლანდელი სულიერი წინსვლით. არამედ რწმენას ვძენდე სათნოებას, ცოდნას, თავშეკავებას, მოთმინებას, ღვთისმოსაობას, ძმათმოყვარეობას, სიყვარულს. და არასოდეს უგულებელყოფდე იმას, რაც აუცილებელია ქრისტიანული ხასიათის აღშენებისათვის და საჭირო მისი სრულქმნისათვის. და ყოველ ღონეს ხმარობდე იმისათვის, რომ ვფიქრობდე იმაზე, რაც სათნო და ქებულია. ვცხოვრობდე სახარების ღირსად. ვავრცელებდე იესოს რწმენას და ვენდობოდე ნებასა შენსა. დამიცავი, რათა არ დავეცე ან არ შევცოდო ბოროტ დღეს. შემეწიე, რათა ყოველდღიურ ცხოვრებაში ღვთიური ჭეშმარიტებათა მეშვეობით ვიდოდე და ვიყენებდე მათ შესაფერის ჟამს, რათა მათი მოძღვრება მაძლევდეს ცოდნას, მათი გაფრთხილებანი იცავდეს ჩემს ნაბიჯებს, მათი წესები წინ მიმიძღოდეს და მათი დაპირებანი მან უგეშებდეს.